მოგესალმებით, საქმის კურსი პირდაპირ ეთერში ბრუნდება და მე ნინო ტაბატაძე BMG-ს გუნდთან ერთად ეკონომიკისა და ბიზნესის მთავარ ამბებს გაგაცნობთ. ჯანდაცვის სამინისტროს მორიგი ბრალდება ფარმა ბიზნეს უწყების ინფორმაციით კომპანიების ნაწილმა ონკოლოგიური დანიშნულების ძვირადღირებულ მედიკამენტებზე ფასები ხელოვნურად და მნიშვნელოვნად გაზარდა. ჯანდაცვის სამინისტრო ფიქრობს, რომ წინასწარი შეფასებით შესაძლო ადგილი ჰქონდეს ფარმაცევტულ კომპანიებს შორის არაკეთილ სინდისიერ შეთანხმებას და დომინირებული მდგომარეობის არასათანადოდ გამოყენების ფაქტებს. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამის ფარგლებში ქიმიო და სხივური, ასევე ჰორმონთერაპიის ერთ ბენეფიციარზე ყოველწლიურად 25000 ლარი გამოიყოფა. ხელოვნურად გაძვირებული წამლების შედეგად კი ონკოლოგიურ პაციენტებს მედიკამენტებზე ხელმისაწვდომობა ეზღუდება, დაცხადებს სამინისტრო. უწყებაში ამბობენ, რომ თითოეულ დარღვევაზე მკაცრი რეაგირება ექნებათ. გარკვეული ფარმაცევტული კომპანიების მხრიდან კვლავ ფიქსირდება არაკეთილ სინდისიერი ქმედებები, რაც იმაში აისახება, რომ ამ ეტაპზე ონკოლოგიურ მედიკამენტებზე ხელოვნურად გაზარდეს ფასი. ფასი ბოლო პერიოდში მნიშვნელოვნად არის გაზრდილი, მიუხედავად იმისა, რომ ამ გაზრდას უკან არანაირი შინაარსობრივი მიზეზი არ უდგას. ონკოლოგიურ მედიკამენტებს სახელმწიფო 25000 ლარიანი ლიმიტით აფინანსებს და ფასების ხელოვნურის და ხელს უშლის ხელმისაწვდომობას. Მოგვიცით, მუშაობის უფლება რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლებმა დღეს აქცია გამართეს. მიზეზი კლინიკაში მიმდინარე რეორგანიზაცია და კონკრეტული განყოფილებების დახურვა. ხვალიდან მუშაობას ოფიციალურად შეწყვეტს კლინიკის ორი განყოფილება. თანამშრომლებმა და კლინიკის მენეჯმენტმა დღეს შეხვედრაც გამართეს, რომელიც ცოტა ხნის წინ დასრულდა. ანუკა ჯოხაძე გვერდდება ახლა. შეხვედრის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ანუკა, მიიღეს თუ არა რაიმე ტიპის დათქმა რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლებმა და რა არის ის ძირითადი მოთხოვნები, რასაც ისინი აჟღერებენ? Ine, როგორც დღეს გაირკვა, მუშაობა უკვე შეწყვიტა კლინიკის პედიატრიულმა და COVID თერაპიის დეპარტამენტმა. დაიწყო ადმინისტრაციის თანამშრომლების რეორგანიზაციის პროცესი. ჯანდაცვის სამინისტროში ადასტურებენ, რომ კლინიკა დროებით დაიხურება, თუმცა ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ თამარ გაბუნიამ, როგორც გუშინ განაცხადა, ექიმებს რეაბილიტაციის პროცესში ხელფასები მაინც შეუნაჩუნდებათ. კლინიკის თანამშრომლებმა დღეს გაბუნიას უპასუხეს, რომ გაუქმებული დეპარტამენტის თანამშრომლებს გავში შეთავაზება არ მიუღიათ და ისინი ერთი თვის წინ უპირობოდ გაუშვეს სამსახურიდან. კლინიკის თანამშრომლები ითხოვენ, რომ მათ კლინიკის რეაბილიტაციის პარალელურად მუშაობის უფლება მიეცათ. Რეაბილიტაციის, რემონტის, თუ ახალი მშენებლობის ეს ჯერ კიდე ალბათ მოსაფიქრებელია და ჯერ კიდე შესათანხმებელია ალბათ. Ну, в любом случае, небесмери ай ам сареабилитацио самушаობის პარალელურად კლინიკამ უწყვეტად შეინარჩუნოს ყველა ის მიმართულება და ყველა ის დეპარტამენტი, რომელიც დღესდღეობით არის და მოგცეს საშუალება, რომ ვიმუშაოთ. ერთი თვის წინ გაგვაფრთხილეს დახურვაზე, შემოგთავაზეს ერთი თვის კომპენსაციები და მიმდინარე წლის 6 დღის შვებულება. Sfâșia შემოთავაზება სამსახურთან დაკავშირებული არ ყოფილა. Nu pasuhi ესეთი გაურკვეველი ბუნდოვანი და ამ ეტაპზე რეალობა ის მაქ, რომ ხვალ 24 მარტს მე პირადად ვამთავრებ მუშაობას. Განზრახ აკეთებენ ისეთ საქმეებს, რომ ამ კლინიკას აუგოდეს ეგრეთ წოდებული შავი პიარი. Შესყიდვების ამბავი მოუგვარებელი არის, იყო პერიოდები, რომ კლინიკაში რაღაცა ისეთ სახარჯე მასალა არ ჰქონდა, რომელიც შეუძლებელი არის შემთხვევით გაქრეს ბაზრიდან. Ხო, ამ ყველაფერი არ შემოდიოდა. სასწრაფოებთანაც რაღაც დაუდგენელი ვითარება გვაქვს. ხო და ამიტომ გვაქვს ეჭვირო. Ხო, ვართ სრულიად გაურკვევლობაში. ჩვენ ვითხოვთ სამოქმედო გეგმის დასახვას და ყველა ჩვენგანი რომ გავერკოთ, რა იქნება ხვალ, რა იქნება ერთი თვის შემდეგ. Თანამშრომლებსა და კლინიკის მენეჯმენტ შორის გამართული შეხვედრის შემდეგ გაირკვა, რომ თანამშრომლებმა შესაბამის კითხვებზე პასუხი მაინც ვერ მიიღეს. შესაბამისად, შემდეგი მოთხოვნა უკვე სამინისტროსთან შეხვედრაა. Როგორც კლინიკის დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი მედიასთან აცხადებს, კლინიკის ტერიტორიას საფრთხე არ ემუქრება და არც მისი გასხვისებაა გეგმაში. მისი თქმით, კონკრეტული დეპარტამენტების რეორგანიზაცია კადრების ოპტიმიზაციის მიზნით ხდება, რადგან კლინიკაში ფინანსური კრიზისის ნიშნებია. Როგორც ზაზა ავალიანი ამბობს, თანამშრომლებთან კონსულტაციები გაგრძელდება და პროცესში სამინისტრო ჩაერთვება. COVID დეპარტამენტებმა თავის ფუნქცია შეასრულეს. Ჩვენ ძალიან მადლიერები ვართ ჩვენი კოლეგების, რომლებმაც გაართვეს თავი წინვალეთ აი ამ საქმიანობას ამ პერიოდის განმავლობაში, მაგრამ COVID-ის საჭიროება მოგეხსენებათ, ქვეყანაში ასეთი სახით დღეს არ დგას. შესაბამისად, ეს დეპარტამენტები გაუქმდა, ესეთი გადაწყვეტილება იქნა მიღებული. ადმინისტრაციული რეორგანიზაციის ბრძანება არის გამოცემული, ამას ვადასტურებ. Საკითხი ეხება გარკვეული სტრუქტურული ერთეულების რეორგანიზაციას, მოგეხსენებათ
საშტატო რეორგანიზაცია ყოველთვის თანდევია იმ პროცესების, რაც ხორციელდება კოლექტივში კლინიკას, რასაკვირველი აქვს გარკვეული ფინანსური კრიზისის ნიშნები, არის თემა, რომ გაუმჯობესდეს მენეჯმენტი. Respublicii საავადმყოფო ახალი შენობის მშენებლობაზე განცხადება ჯანდაცვის მინისტრმა. Გასულ თვეში გააკეთა, როგორც ზურაბ აზარაშვილი მეშნაცხადებდა, სამინისტრო მუშაობდა კლინიკის კონცეფციაზე, რომელსაც საზოგადოებას უახლოეს პერიოდში წარუდგენენ. Ამასთან მიმდინარე კვირაშივე გავრცელდა რესპუბლიკური საავადმყოფოს თანამშრომლების ღია წერილიც, სადაც იყო საუბარი, რომ 1000-მდე თანამშრომელი სამსახურის გარეშე რჩებოდა. Მადლობა ანუკამ, რესპუბლიკურ საავადმყოფოში დღეს განვითარებული მოვლენები ანუკა ჯოხაძემ გაგოცნო. Rico Express-მა კი TBC Capital-ის დახმარებით საკრედიტო პორტფელის უზრუნველყოფილი 3-წლიანი ობლიგაციები გამოუშვა 130 მილიონი ლარის ემისიიდან 100 მილიონი ლარი წარმატებით განთავსდა დარჩენილი თანხა კი წლის განმავლობაში კომპანიის ლიკვიდობის საჭიროების შესაბამისად განთავსდება. Გამოშვებული ობლიგაციების საპროცენტო განაკვეთი თბილისის ბანკთა შორის საპროცენტო განაკვეთს პლუს 2%-ით განისაზღვრა, რაც ადგილობრივ ბაზარზე ლარში გამოშვებული კორპორაციული ფასიანი ქაღალდების ყველაზე დაბალი განაკვეთია. Rico Express-ის მიერ ობლიგაციები ობლიგაციების ემისიით მოზიდული 100 მილიონი ლარი სრულად საბანკო სესხების რეფინანსირებას მოხმარდება. განთავსებული ობლიგაციების ძირითადი ინვესტორები კომერციული ბანკები არიან. Კიდევ ერთი ძალიან ძლიერმა მოთამაშა მიკროსაფინანსო სექტორიდან გამოუშვა ობლიგაცია საკმაოდ მოცულობითი ოდენობით 100 მილიონი ლარი და ახალი ემიტენტი დაგვემატა ბაზარზე. Საპროცენტო განაკვეთი არის უპროცენდენტოდ დაბალი ქართული კორპორაციული ბაზრისთვის და განსაზღვრულია ტიბრს პლუს 2%. 6 ახალი განთავსებას ზევ მუშაობთ მეორე კვარტლის განმავლობაში. Პირველ კვარტალში ეს ჩვენი მეოთხე განთავსება, ანუ ჯამში პირველი წლის განმავლობაში ფიქრობთ, რომ 10 ემისია იქნება ჯამურად TBC Capital-ის მიერ განხორციელებული, რაც მატერიალურად მეტია, ვიდრე წინა წლის ჯამური განთავსებები. Ეს ნიშნავს, რომ დღევანდელი მდგომარეობით ქართული ფინანსური ინსტიტუტები ჯანსახი არის ინვესტორების დიდი ნდობა. Აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ რამოდენიმე საერთაშორისო ბანკმა შეისყიდა ჩვენი ბონდები. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნდობა გამოიჩინეს ამ ბანკებმა ქართული ფინანსური კომპანიისთვის და ეს რიგოსთვის ძალიან დიდი მიღწევა არის. USAID-ის სამართლის უზენაესობის პროგრამის და საქართველოს არბიტრთა ასოციაციის ორგანიზებით თბილისში არბიტრაჟის თემატიკაზე საერთაშორისო კონფერენცია მიმდინარეობს. რაგავენას ახსნეს მიმდინარე საერთაშორისო საარბიტრაჟო დავები საქართველოს საინვესტიციო იმიჯზე და გვაქვს თუ არა საქმე სისტემურ პრობლემასთან. საქმიანი საღამოს წამყვანი გიორგი არონია გვერდდება ახლა. გიორგი, გისმეთ, როგორია შეფასებები? Ნინო, გამარჯობა. დღეს საქართველოს მთავრობა აძემეთ საერთაშორისო საარბიტრაჟო დავაში მონაწილეობს და ამ დავებში მოთხოვნილი კომპენსაციის საერთო მოცულობა 6.700.000 ლარს აღემატება. ამასთან მოთხოვნილი კომპენსაციები ყველაზე დიდი იმ საქმეებშია, რომლებშიც ინვესტორები საქართველოს მხრიდან მიყენებულ ზიანზე დაობენ. ამგვარად, პირველი თემა, რომელიც არბიტრაჟის ექსპერტებთან მიმოვიხილეს, სწორედ სახელმწიფო საარბიტრაჟო დავებს და ამ დავების ჩვენი ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე გავლენას ეხებოდა. როგორც იურიდიული კომპანია BLC-ის პარტნიორი რუსა ჭკუასელი ამბობს, თავად ის ფაქტი, რომ საქართველოს საერთაშორისო მართვსაჯულების მონაწილეა, დადებითია, მაგრამ მიმდინარე დავები მისი შეფასებით ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე დადებითად ნამდვილად არ აისახება. ამასთან რუსა ჭკუასელი ხაზს უსვამს იმ დანახარჯებს, რომლებსაც სახელმწიფო ბიუჯეტის არბიტრაჟო დავების მომსახურებისთვის ითვალისწინებს. მსგავსი პოზიცია აქვს საქართველოს არბიტრთა ასოციაციის თავმჯდომარესაც. Კონკრეტული თავის სპეციფიკის განხილვით შეიძლება იმაზე საუბარი, თუ იყო თუ არა საჭირო ამ დავის დაწყება, ან იყო თუ არა შესაძლებელი ასეთი დავის დაწყება, რომ თავიდან ყოფილიყო არიდებული, იმიტომ რომ რა თქმა უნდა საერთაშორისო დავების წარმოება უკავშირდება ბევრ ადამიანურ და ფინანსურ რესურსს და რეკომენდირებულია, რომ მაქსიმალურად შემცირდეს მსგავსი დავების რაოდენობა, სადაც სახელმწიფო მონაწილეობს. ის ფაქტი, რომ მიმდინარე დავებია და ძალიან ბევრ მილიონზე არის საუბარი, არა მხოლოდ სახელმწიფოს წინააღმდეგ პოტენციურად დასაკისრებელი, არამედ ხარჯი, რასაც ბიუჯეტში ჩვენ ხედავთ ადვოკატების მომსახურების იმისთვის, რომ სახელმწიფო წარმოადგინონ ამ დავებში, ესეც თავისთავად მაღალი არის. ეს რა თქმა უნდა ნეგატიური მოვლენა არის. რა თქმა უნდა ქვეყანა მოწოდებული უნდა იყოს იმისკენ, რომ მაქსიმალურად ეცადოს ესეთი დავები მორიგების გზით დაასრულოს.
საქართველოს მონაწილეობით მიმდინარე საარბიტრაჟო დავებში მოთხოვნილი კომპენსაციის საერთო მოცულობა 6 მილიარდ 700 000 ლარს აღემატება, რაც კოლოსალური თანხაა, რომელიც საქართველოს მთლიანი შიდა პროდუქტის თითქმის 10% შეადგენს. Ამასთან დიდია დავების რაოდენობაც, რის ფონზეც ჩნდება კითხვა, ხომ არ გვაქვს საქმე სისტემურ პრობლემასთან. Როგორც BLC-ის პარტნიორი რუსაჭ კუასელი ამბობს, რომელიც საქართველოს წინააღმდეგ დავაში ერთ-ერთ ინვესტორს წარმოადგენს, სახელმწიფოს მხრიდან მორიგების მცდელობის თვალსაზრისით მისი გამოცდილება საკმაოდ ნეგატიურია. Იურისტი ამბობს, რომ დავებით მორიგებით დასრულების მიმართულებით სახელმწიფო მეტად აქტიური უნდა იყოს. Რა თქმა უნდა, უპირატესი მიდგომა უნდა იყოს ალბათ ის, რომ დავები მორიგებით დასრულდეს. Პირადად მეც წარმოვადგენ ინვესტორს ერთ-ერთ დავაში საქართველოს წინააღმდეგ და ჩემი გამოცდილება საკმაოდ ნეგატიური არის სახელმწიფოს მხრიდან მორიგების მცდელობის თვალსაზრისით. ვისურვებდი, რომ უფრო მეტი აქტიურობა იყოს ამ კუთხით, რათა ცხადია მორიგებას მიაღწიონ მხარეებმა და თქვა სასამართლოს და არბიტრაჟის გარეთ ეს დავების გადაწყვეტა. ამიტომ ვიტყოდი, რომ შესაძლოა სისტემურ ხარვესთანაც ჰქონდეს საქმე. Ჩართვის ბოლოს ჩვენ საქმიან მაყურებელს შევახსენებ, რომ არბიტრაჟთან ერთად, რომელიც შესაძლოა ძალიან მალე ქართულ სისტემაში დაენერგოს, არსებობს კომერციული დავების გადაწყვეტის კიდევ ერთი შემოთავაზებული მექანიზმი, ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელი, რომელიც კომერციული დავების მოგვარებაში სპეციალიზირებული პალატის შექმნას ითვალისწინებს, რომლის წევრ მოსამართლეებად სხვადასხვა კომპანიების დირექტორები და ფინანსური დირექტორები შეიძლება დაინიშნონ. ნინო. Madlova Gheorghe, ქვეყნის საინვესტიციო იმიჯზე, არბიტრაჟო დავების გავლენაზე, Gheorghe Aronian საუბრობდა. Საქმის კურსი კი ამით დასრულებულია, დღის ყველა სიახლეს გაეცნობით ჩვენს ვებგვერდზე bm.gz-ზე, ასევე დროებით.